ხანდაზმულთა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებებისა და ღირსების დაცვა, უმწეო ადამიანების მდგომარეობის შემსუბუქება და სოციალური პირობების გაუმჯობესება აღნიშნულ საკითხებზე დღეს შეხვედრა სასტუმრო ინტურისში გაიმართა. ადვოკატირების განვითარება ხანდაზმულთათვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად. პროგრამის ფარგლებში ბათუმში მცხოვრები 188 სოციალურად დაუცველი მარტოხელა საქალაქო ტრანსპორტით მგზავრობის გადასახადისაგან გათავისუფლდა. Programis თანახმად ორგანიზაციის ბენეფიციარებისათვის სპეციალური ბარათები დამზადდა, რომელზეც გარკვეული რაოდენობის თანხაა დარიცხული საზოგადოებრივი ტრანსპორტის სარგებლობის მიზნით. Პროგრამას მონიტორინგს 10-კაციანი ადვოკატირების ჯგუფი უწევს. დახმარების ეროვნული ფონდის პროგრამა ბათუმში და იმერეთში 4 თვეს მოიცავდა. იგი მიზნად უმწეო ადამიანების უფლებების დაცვას და მათ საზოგადოებაში ინტეგრაციას ისახავდა. Პროგრამას დონორობას USAID უწევდა. კვლევების შედეგად გამოვლენილი რეკომენდაციების საფუძველზე გაიხსნა ხანდაზმულთა სოციალური ცენტრი, რომელსაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებამ და ჩვენ დახმარების ეროვნულმა ფონდმა, ისევე როგორც ბათუმში და ქუთაისში, ავიღეთ ხანდაზმულთა უფლებების დაცვის შესახებ საქმიანობების განხორციელება და ერთ-ერთი ასე ვთქვათ მწვავე პრობლემატური საკითხი იყო ხანდაზმულთათვის უფასო მგზავრობის არარსებობა. აჭარის ადგილობრივი ხელისუფლება დაუდგა ჩვენ პროექტს გვერდითა პირველში უდგა საკუთარ ხალხს გვერდით, ეს არის მხოლოდ ჩვენი ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ჩვენი პროექტის ფარგლებში მოხდა და ძალიან მახარებს ეს ამბავი, მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ ეს უნდა იყოს უწყვეტი მუშაობა, იმიტომ რომ ეს მოხდა წელს, ჩვენ არ ვიცით მომავალ წელს მოხდება თუ არა კვლავ მათი უფასო ტრანსპორტირების თანხები ჩაიდება თუ არა ბიუჯეტში, ასე რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ყოველთვის უწყვეტად ვაწარმოოთ ადვოკატირება ამ საქმეში.